საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ. ჩვენი საუბრის თემაა პაოლო იაშვილის ლექსი პოეზია. პაოლო პოეზიით სუნთქავდა და ცოცხლობდა. თვითონაც პოეტური ბუნებისა იყო. მთელი სისავსით განიცდიდა სიცოცხლის მშვენიერებას. გურამასათიანი წერდა მასზე. თავის თანამედროვეთა, თანამოკალმეთა, ყველა იმ ადამიანთა მოწმობით, ვისაც ერთხელ მაინც რგებია მასთან სიახლოვე, პაოლო იაშვილი სიცოცხლეში უხვად, უსასყიდლოდ, უზომოდ აფქვევდა თავის გარშემო ძვირფას რითმებს, კაშკაშა პოეტურ სახეებს, მომხიბლავ ღიმილს, მეგობრულ სითბოს, რაინდულ გულისთქმას, გონებამახვილობასა და ენამჭევრობას. ის იყო ნამდვილი დიდოსტატი არაჩვეულებრივი ფრაზებისა, პოეტური გამოთქმებისა და ის იყო მრავალმხრივ დაჯილდოებული ადამიანი. პაოლო იაშვილი იყო ნამდვილი ავთანდილი, სიმღერის, სიყვარულის ჟინით შეპყრობილი მშვენიერი რაინდი, რომელიც თავის გარშემო შეუნელებელ აღტაცებას ბადებდა. განუმეორებელი პოეტური ეშხით, მოხდენილობით, სილამაზის შეგრძნების თანდაყოლილი უტყუარი გრძნობით. ლექს პოეზიაში წარმოჩნდა თუ რას ფიქრობდა პოეტი პოეზიის არსზე. ახლა წაგიკითხავთ ლექს. გაგიჟებას ჯობს თუ გათავდა სიტყვის მადანი და თვალთა დათხრა თუ მზეს ქებით ვეღარ შეხვდები. ლექსო, გულიდან ხორცად რომ ხარ გამონატანი თუ უნაპიროდ სამუდამოდ არ გაჩაღდები. არი მკვლელობა, არი ომი, არი ხანძარი, მიწის ძრა, ჭირი, ტყეში ყოფნა მარად თულებად, მაგრამ არ არის ტანჯვა უფრო უზარმაზარი, როგორც პოეტის შთაგონებით დასნეულება. დადის ქალაქში ბევრის მსგავსი ჩემი სხეული და ხალხი ამბობს, ეს კაცია ლექსის მწერალი, მაგრამ ვინ იცის, რა ცეცხლშია გამოხვეული, ეს ჩემი ტვინი, დასაქცევი ტვინი, ვერანი. რამდენი თვალი უნდა მქონდეს, რომ ყველა ვნახო, რამდენი გული უნდა მედგას, რომ ვიგზნო ყველა, რამდენი სახე მე თვით უნდა გავაპარტახო, რომ ერთი ლექსი დამჩეს წმინდა, როგორც პეპელა. შემომახურებს სიკვდილივით სიტყვა კვიატი და სისხლი, აზრი, სული იქცნენ იმის მონებად, გავიდა ღამე, მოასკდება კარს, განთიადი, აღარ ხარ კაცი, აღარც ჩონჩხი, ხარ მოგონება. რამდენი ლექსი დაიწერა, იმდენი წელი, ჩამოეწერა ჩემს ცხოვრებას, ვით ადამიანს, და თუ ეს ლექსი უნდა იყოს უკანასკნელი, მაშინ ეს მძორი ყვავებისთვის გასატანია. ლექსის პირველ სტიქონებში გაგიჟებას ჯობს თუ გათავდა სიტყვის მადანი და თვალთა დათხრა თუ მზეს ქებით ვეღარ დახვდები, ლექსის ლირიკული გმირი გამოხატავს პოეზიის გარეშე ცხოვრების უაზრობას. მეტაფორულად წარმოაჩენს, რომ თუ პოეტს გაუთავდა სიტყვის მადანი, ესე იგი სიტყვის საბადო, მისი ცხოვრებაც დამთავრებულია. პოეტი ყოველ დღეს ქებით უნდა შეხვდეს, ესე იგი ხოტბა შეასხას ლექსით სამყაროს მშვენიერებას. გავეხსენოთ ჩოთა რუსთაველი, რომელიც წერს: „აწ ენა მინდა გამოთქმად გული და ხელოვანება, ძალი მომეცდა შეწევნა, შენგნით მაქვს მივსე გონება“. მისი აზრით პოეზიისთვის უმთავრესია ენა, ესე იგი ლექსიკის სიმდიდრე, გული და ხელოვანება, გრძნობა და პოეტური ოსტატობა. ღვთისშემწეობა, რა თქმა უნდა, უპირველესია, რაც გულისხმობს იმას, რომ ადამიანი ნიჭით უნდა იყოს დაჯილდოებული, რათა პოეტმა შეძლოს სასურველი საგნისკენ ფიქრის წარმართვა. და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საჭიროა ძალიან დიდი ძალა და ენერგია, რადგან პოეზია არის სიბძნის დარგი. ვეფხისტყაოსნის პროლოგის მიხედვით, ნამდვილმა პოეტმა არასოდეს არ უნდა შეამციროს ქართული. ქართულში აქ სწორედ იგულისხმება სიტყვა: „მაშინ ღანახეთ მელექსე და მისი მოშაირობა, რა ვეღარ მიხვდეს ქართულსა, დაუწყოს ლექსმან ძვირობა“. არ შეამოკლოს ქართული, არაქმნას სიტყვა მცირობა, ხელმარჯვეთ სემდეს ჩოგანსა, იხმაროს დიდი გმირობა. პოეტი ლექსის წერისას გამოიცდება. თუ შემოაკლდება სიტყვა, მაშინ ლექსის წერა გაუჭირდება, რა თქმა უნდა. მან არ უნდა გააღარიბოს პოეტური ენა. არაქმნას სიტყვა მცირობა და დიდი გმირობა, დიდი შემართება გამოიჩინოს ამ საქმეში. პოეტი თუ დამარცხდა სიტყვასთან ბრძოლაში, მაშინ რა თქმა უნდა მზეს ქებით ვეღარ დახვდება. ეს იმას ნიშნავს, რომ პოეზიის დანიშნულებაა
პოეტის დანიშნულება, სიცოცხლის სილამაზის წარმოჩენა, მზის შექება. Თუ ეს ვერ შეძლო, მაშინ დაბრმავება ურჩევნია. Პოეტისთვის ლექსი არის გულის ნაწილი, მისი სისხლი და ხორცია. Ის მუდამ უნდა ძგერდეს ისევე როგორც გული. Ეს არის რა თქმა უნდა მეტაფორულად ნათქვამი. Და მთავარია რომ უნაპიროდ სამუდამოდ იყოს გაჩაღებული ლექსი ადამიანის გულში. Ასეთი გაჩაღებული ლექსებით შემოვიდა პაოლო იაშვილი ქართულ პოეზიაში. 1916 წელს ის როდესაც დაბრუნდა პარიზიდან, მეგობრებთან ერთად დაარსა ჟურნალი „ცისფერი ყანწები“, რომლის რედაქტორი თვითონ იყო და დაწერა საოცარი პირველთქმა. Საოცარი თქვი, იმიტომ რომ ის არის რაღაც ძალიან დიდი ენერგიით დამოხტული ტექსტი, რომელშიც ვკითხულობთ საქართველოს მგოსნებს, ყველა მეოცნებეს, ქართველ ხალხს, ის მინათ ყველა ჩვენი ქადაგება. Мравали сасикдилот гавчдит ჩვენ ბინძური მზით გამთვარ ქვეყანაში, სადაც ხალხმა დაკარგა მშვენება სითამამისა. საქართველოს ლანდურ ასებას მოვევლინეთ ჩვენ ახალი სხივმოსილებით და ოცნება დაკარგულ ხალხს ვასწავლით განწმენდილ გზას მომავლის ცისფერი ტაძრისაკენ. ასეთი სითამამით დაიბადა საქართველოში ახალი პოეტური სკოლა, ეს იყო სიმბოლისტური სკოლა. ამ სკოლაში იყვნენ გაერთიანებული პაოლოს გარდა ტიციან ტაბიძე, სანდრო ცირეკიძე, ვალერიან გაფრინდაშვილი და სხვანი. ისინი ქმნიდნენ სულიად ახალ ესთეტიკას, ახალ პოეტურ კულტურას და მართლაც მათ განაახლეს ქართული ლექსი, ქართული პოეზია გამართეს ევროპის რადიუსით, როგორც ამას ამბობდა ტიციან ტაბიძე. და ტიციანი აღნიშნავდა ხატონად: „ძველ პოეზიას კადნიერად ვახურავთ ჩალმასო. ან კიდევ, იმიტომ არ აქვს არც ერთ ანწელს აქამდე შიში, რომ მოведებით საქართველოს ლექსის ნიაღურადო.“ მართლაც ლექსის ნიაღურებად წამოვიდა მათი პოეზია, მათი დიდი ენერგიით დამოხტული სტრიქონები ქართულ პოეზიაში. პაოლოს აქვს ერთი ლექსი დაწერილი, მას ჰქვია ავტოპორტრეტი, რომელშიც საკუთარ თავზე წერს, რომ ის არის ლამაზ რითმისთვის ერთი წუთით ჩაფიქრებული. მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო რითმა მის პოეზიაში და ბევრი ისეთი ორიგინალური და არაჩვეულებრივი რითმით გაამდიდრა მან ქართული პოეზია. მას ფრანგი პოეტები ჰყავდა კერპებად: შარლ ბოდლერი, არტურ რემბო, პოლ ვერლენი, სტეფან მალარმე, მაგრამ თავარი კერპი მისთვის მაინც რუსთაველი იყო, როგორც მისი პოეტური გენის ძირი და ფესვი. ამიტომაც წერდა: „და რუსთველთან გადავდივარ მე ალავერცაო.“ მას თავიდანვე ყველასგან გამოარჩევდა საოცარი მიამბოხე სულისკვეთება. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ერთი ლექსი, რომელიც დაიბეჭდა ჟურნალ „ცისფერ ყანწებში“: „პაოლო იაშვილს მომეწყინა ყვითელი დანტე. ვაქებდი შექსპირს, მაგრამ ფარდა, შექსპირს უარი. რა ვქნა რომ ჩემთვის ბეთჰოვენი მხოლოდ ყრუარი და რომ წარსულმა ვერ გადმომცა მე ანდამატი. ფიქრობ ლექსებით, ჩქარი და ხან გველივით ზანტი, მაგრამ ყოველთვის მირჩევნია ცეცხლის ანთება. ჩემი ოცნების ნაპერწკლები ხალხს გავუფანტე და უკვდავება ცივხელებით მე მელანდება.“ ამ ლექსში წარმოჩნდა პოეზიის ახალი გზების ძიების წყურვილი, კლასიკოსთა ნაკვალევზე სიარულის უგულებელყოფა. დანტე, შექსპირი, ბეთჰოვენი, რა თქმა უნდა, აქ არის როგორც კლასიკის სიმბოლოები. საკუთარი ხმის მოპოვების აუცილებლობა და საოცარი თავდაჯერებულობა ჩანს და თანაც გამარჯვების იმედი. უკვდავება ცივხელებით მე მელანდებაო, წერს პოეტი. ჩვენს განსახილველ ლექსში კი ვკითხულობთ, რომ ადამიანს ცხოვრებაში უამრავი გასაჭირი, ხიფათი შეიძლება გადახდეს, გადაულახავი დაბკოლება შეხვდეს. სწორედ ამას გამოხატავს სტრიქონები: „არი მკვლელობა, არი ომი, არი ხანძარი, მიწისძვრა, ჭირი, ტყეში ყოფნა, მარად თულებად.“ თულები ყაჩახს ნიშნავს. მაგრამ პოეტის აზრით, არაფერი შეედრება იმ ტკილს, რასაც შთაგონებით დასნეულება ჰქვია. ასე რომ პოეტურ ნიჭს ავტორი წარმოაჩენს როგორც ერთგვარ სენს, ერთგვარ ავადმყოფობას. რა თქმა უნდა, ეს არის მეტაფორული ნათქვამით. ამ სენს შეპყრობილი ადამიანი, რა თქმა უნდა, ვეღარ იცხოვრებს სხვებივით. ვაჟა-ფშაველას გველის მჭამელის მინდიასავით ვეღარ მიბაძავს ბრიყვებს, ვეღარ მოჭრის ხეს, რადგან მისი ენა ესმის, ვეღარ დახოცავს ნადირს, რადგან მათიც ესმის. და პოეტიც ასეთი მზერა გამორჩეულია სხვებისაგან. მას ესმის, რას ლაპარაკობენ ხეები, ჩიტები, ცხოველები, მთები, ცადა მიწა. როგორც ნიკოლოზ ბარათაშვილი წერს თავის ერთ ცნობილ ლექსში „ჩინარი“, რომ ქვია: „მრწამს
რომ არს ენა რამ საიდუმლო უასაკოთაც და უსულთ შორის და უცხოველეს სხვათა ენათა არს მნიშვნელობა მათი საუბრის. ესე იგი ბარათაშვილს სჯეროდა, რომ უასაკო და უსულო ნიშნავს ბუნებას, რომ ბუნებას ჰქონდა თავისი ენა და ეს ენა იყო არანაკლებ ცოცხალი. ცხოველი ნიშნავს ცოცხალს, ვიდრე ადამიანების ენა. და როგორც წეღანაც აღნიშნე, პოეტებს შეეძლოთ ამ ენის მოსმენა და შემდეგ ჩვენთვის გამოთარგმანება და ახსნა. ამიტომაც პოეტს აქვს ესეთი განცდა, რომ იგი ჰარმონიულად ერწყმის ბუნებას. მაგრამ მეორე მხრივ, მას შეიძლება კონფლიქტი ჰქონდეს თავის თანამოძმეებთან, საზოგადოებასთან, რომელიც ცდილობს მის განკურნებას, რომელიც ცდილობს, რომ მას დაემსგავსოს პოეტი. საზოგადოებას საერთოდ უჭირს, რომ შეეგუოს თავისგან განსხვავებულ ადამიანს. პოეტს განსაკუთრებით, რომელიც, როგორც აკაკი წერს, არც მიწისა, არც ცისა და რომლის გონებასაც სულ სხვა ხელისუფალი ჰყავს. ამიტომაც წერს პაოლო იაშვილი, რომ დადის ქალაქში ბევრის მსგავსი ჩემი სხეული და ხალხი ამბობს, ეს კაცია ლექსის მწერალი, მაგრამ ვინ იცის, რა ცეცხლშია გამოხვეული, ეს ჩემი ტვინი, დასაქცევი ტვინი ვერანი. აქ შეიძლება გავიხსენოთ ნიკო სამადაშვილის არაჩვეულებრივი სტრიქონები: ავადმყოფობა, ეგონათ ბიჭო, ლექსები ტანზე გამონაყარიო. ლექსის მწერლობა ნიჭია, რომელიც ცეცხლივით ენთება პოეტის სხეულში, მაგრამ ეს ცეცხლი კი არ წვავს, არამედ განწმეთს თითქოს პოეტის სულს, გულს, გონებას, გრძნობას იმისათვის, რომ მას უსხვანაირად დაინახოს სამყარო. პოეტი სწორედაც რომ განსხვავებულად აღიქვამს ყოველივეს. ამიტომაც მას თითქოს სხვაზე მეტი თვალი აქვს, სხვაზე მეტი გული აქვს. პოეტი უამრავ სტრიქონს წერს, რათა საბოლოოდ მიაგნოს იმერც, რომელთაც საუკეთესოდ გამოხატავს თავის სათქმელს. ამ წადილს ასეთი მხატვრული სახით გამოხატავს პოეტი ამ ლექსში: რამდენი სახე მე თვით უნდა გავაპარტახო, რომ ერთი ლექსი დამჩეს წმინდა როგორც პეპელაო. ტიციან ტაბიძე კი ასე წარმოაჩენდა მსგავს სურვილს: ისეთი ლექსი დავწერო მინდა, რომ არ დამჭირდეს მეორედ წერაო. სიტყვასთან ჭიდილს პაოლო იაშვილი ასეთი შთამბეჭდავი მხატვრული სახეებით, შედარებითა და მეტაფორით გადმოგვცემს: შემომახურებს სიკვდილივით სიტყვა კვიატი და სისხლი, აზრი, სული იქცნენ იმის მონებად. გავიდა ღამე, მოასკდება კარს, განთიადი, აღარც ხარ კაცი, აღარც ჩონჩხი, ხარ მოგონება. აქ წარმოჩენილია, როგორ მთლიანად იპყრობს პოეტის მთელ არსებას ლექსი. ისევ ტიციან ტაბიძე გვახსენდება არაჩვეულებრივი ენერგიით, სავსე სტრიქონებით: მე არ წერ ლექსებს, ლექსი თვითონ წერს. ჩემი სიცოცხლე ამ ლექს თანახლავს, ლექს მე ვუწოდებ მოვარდნილ მეწყერს, რომ გაგიტანს და ცოცხლად დაგმარხავს. პოეტი ლექსში თელ სულს, გულს, გონებას ატანს. ამიტომაც წერს პოეტი, რომ თითო ლექსიო, თითო ცხოვრების წელი მეკვითებაო. რამდენი ლექსი დაიწერა, იმდენი წელი ჩამოეწერა ჩემს ცხოვრებას, ვით ადამიანს. მისი აზრით, როცა აღარ შეეძლება პოეტს ლექსის წერა, მისი სიცოცხლეც მაშინ დასრულდება. ასე რომ ლექსი არის სული მისთვის, მაცოცხლებელი, და თუ ეს ლექსი უნდა იყოს უკანასკნელი, მაშინ ეს ძორი ყვავებისთვის გასატანია. ესე იგი, შთაგონების გარეშე, ლექსის წერის გარეშე პოეტის სხეული ემსგავსება ძორს, რომელიც შეიძლება ყვავებს გაატანო. პაოლო ოცნებობდა პოეზიის გზით თავისუფლების მოპოვებაზე. ამიტომ წერდა: როგორც აფრისტ კაცუნი მოვარდნილი ზღვიდან, ისეთი ვაჟკაცური გაქროლება მინდა. ამავე ლექსში, რომელსაც ჰქვია როგორც აფრისტ კაცუნი, წერია: მორთმეულია სამყარო გობით, მხოლოდ აკლია ოქროდ დადნობა. ამ სტრიქონებში უცნაური ძალით იჭრება ადამიანად ყოფნის ბედნიერების განცდა. ათასფერიანი სამყარო პოეტს გაურჯელად მიერთმევა, ხელის გაუნძრევლად, მაგრამ ღვთისგან შექმნილი ეს სამყარო თითქოს მოლოდინითაა სავსე. იგი ელის, რომ პოეტმა ის თავიდან შვას თავის პოეზიაში და ეს არის მისთვის მნიშვნელოვანი. და ყოველ ყვავილს, ვარსკვლავს და კოპიტს ჩემი ლექსისთვის მართებს მადლობა. ამ ყვავილებს, ვარსკვლავებს, ხეებს პოეზიაში უნდათ რომ ხელახლა იშვან და ამ გზით უკვდავება მოიპოვონ, რადგან ლექსის წაკითხვისას ისინი კვლავ და კვლავ გაცოცხლდებიან და ამგვარად ეზიარებიან მარადისობას.
Paulosvis poezia თავარი იარაღი იყო საერთოდ ცხოვრების უკუღმართობასთან საბრძოლველად. Მას აქვს ერთი ლექსი, რომელსაც ჰქვია პოეტის საქმე, რომელშიც წერს, რომ მწერალი ისე უნდა შრომობდეს, როგორც მეგუთნე გლეხი, და რაც კი ძალა მომეპოვება, მინდა ლექსების გადმოლაგებაო. ესე იგი მთელი ენერგია, მთელი ძალღონე ლექსების წერას მინდა შევალიო. Paulo Iašvili ერთ ლექსში, არაჩეულებრივ ლექსში, რომელსაც ჰქვია მაგი და ჩემი პარნასი, წარმოაჩენს პოეტის დაუღალავ გარჯას რითმებისა და რიტმის, მხატვრული სახეების მოსახელთებლად. აქაც შთაგონება წარმოჩენილია, როგორც ვიღაცის, არამიწიერის, ღვთაებრივის კარნახი. ნახეთ რა ლამაზი სტრიქონებია. მარცვლების ძებნას დაიწყებს ცერი, აავსებს წერილს წუხანდელ ცის დარდი და მღერის კალამის წვერი ბულბულის ნისკარტი. არაჩეულებრივი მეტაფორა არის კალამის წვერი, ბულბულის ნისკარტი. არის საღვთო ბილიკები, პოეზიის წმინდა საუფლოსკენ მიმავალიო, წერდა გალაქტიონ ტაბიძე. ამ გზაზე მხოლოდ ერთეულებმა შეძლეს სიარული და მათ შორის არის პაოლო იაშვილი, რომლის უპირველესი ასპარეზი, რა თქმა უნდა, პოეზია იყო. იგი ქმნიდა მშვენიერ ლექსებს და პოეტურ სახეებში გარდაქმნიდა განცდებს, ტკივილებს, სიხარულს, მთელ ცხოვრებას. მაგრამ განსაცდელად მას მძიმე დრო მოევლინა. კომუნისტური რეჟიმი ცდილობდა თავისი იდეოლოგიის ქადაგებლად ექცია. ტიციან ტაბიძე წერდა მისადმი მიძღვნილ ლექსში: საქართველოს მზე გაანათებს სიცოცხლეს ლამას, მაშინაც, როცა პოეზიით დავიღუპებითო. თითქოს წინასწარ მეტყველებდა საშინელ მომავალს. Paulo რაინდული ბუნების კაცი იყო და იდეალებს ვერ უღალატებდა. ამიტომაც, როდესაც გამოსავალი ვერაფერში ნახა, 1927 წელს მწერალთა კავშირის შენობაში საკუთარი სანადირო თოფით მოიკლა თავი. ეს იყო პროტესტი მაშინდელი რეჟიმის წინააღმდეგ. Paulo 1922 წელს გაზეთ ბახტრიონში წერდა: ილია ჭავჭავაძემ დაამტკიცა, რომ საქართველოში თვითმკვლელობა და მკვლელობა ორივე ბუნებრივი ხვედრია პოეტისთვის. სამწუხაროდ, ასეთი ბუნებრივი ხვედრი ერგო მასაც, მაგრამ თავარი ისაა, რომ იგი ბოლომდე ღირსეულ პიროვნებად დარჩა. მისი თვითმკვლელობაც მისივე პოეზიის ნაწილად იქცა, თითქოს სისხლით დაწერა სიცოცხლის ბოლოს სტრიქონები. განა თვითონვე არ წერდა თბილისისადმი მიძღვნილ ერთ ლექსში: შენს ალაყავთან ფსურს დავალაგო, ლექსები როგორც სისხლის წვეთებიო. და მართლაც თბილისის ალაყავთან სისხლის წვეთები ლექსის სტრიქონებივით დაალაგა. აი ასეთ ფიქრებს აღძრავს პაოლო იაშვილის ეს ლექსი, პოეზია, რომელიც განგაწყობთ, რა თქმა უნდა, პოეზიაზე ფიქრისათვის. პაოლოს კიდევ ბევრი ლექსი აქვს პოეზიაზე დაწერილი და ვფიქრობთ, რომ თქვენ აუცილებლად წაიკითხავთ ამ ლექსებს. გმადლობთ ყურადღებისათვის.